8 სექტემბერი. რაც იმას ნიშნავს, რომ ჟურნალისტების სოლიდარობის საერთაშორისო დღეს აღინიშნება. საქართველოში ამ დღესთან დაკავშირებით მედიის და კომუნიკაციის საგანმანათლებლო და კვლევითი ცენტრი მედიის სოლიდარობის ფორუმს მასპინძლობს. მედიახმა საქართველოდან, ასე ქვია სწორედ ფორუმს, რომელსაც ჩვენი კორესპონდენტი ლიზა მოსიძე ესწრება ახლა. ლიზა, მოგესალმები, გამარჯობა, მოგესალმები სტუდიიდან. ვინ ესწრება შეხვედრებს და რა საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას დისკუსიებში? მოგესალმები ნინო, ისე მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს 8 სექტემბერია, ჟურნალისტების სოლიდარობის საერთაშორისო დღე. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ეს დღე და მიულოცო მედიაში დასაქმებულ ყველა ადამიანს. ეს დღე 1958 წლიდან აღინიშნება და ის უკავშირდება ჩეხი ჟურნალისტის იულიუს ფუჩიკის გარდაცვალებას და მის ხსოვნას. მეორე მსოფლიო ომის დროს ფაშისტური გერმანიის მხრიდან იგი მისი პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს დააკავეს და შემდეგ სასტიკად მოკლეს. სწორედ მის სახელს უკავშირდება დღევანდელი დღე, რომელიც მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში აღინიშნება უკვე მრავალი წელია, თუმცა საქართველოში წელს პირველად გაიმართება ფორუმი, რომელსაც საქართველოს მედიის კვლევის ცენტრი ჩაატარებს მედიახმა საქართველოდან პროექტის ფარგლებში. აღსანიშნავია, რომ ამ პროექტს მხარს უჭერს ნიდერლანდების სამეფო საელჩო. რა თქმა უნდა, ელჩიც იმყოფება ამ შეხვედრაზე და ჩვენ მქონდა საშუალება გავსაუბრებოდით ელჩ და ახლა შეგვიძლია მისი კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. როგორც ნიდერლანდების სამეფო ელჩი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ განსაკუთრებულ დღეს აქვს. გიოცა ჟურნალისტების სოლიდარობის საერთაშორისო დღეს. ნიდერლანდების სამეფო მხარს უჭერს თავისუფალ ჯანსაღ მედიას. დღეს აქ მედიის წარმომადგენლები და სამოქალაქო საზოგადოების წევრები შეხვდებიან ერთმანეთს. ვისაუბრებთ მედია სოლიდარობასა და იმ პრობლემებზე, რომელიც ქართულ მედიაში არსებობს. პირველად ტარდება საქართველოში მსგავსი ფორუმი MCERC-ის ორგანიზებით. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება მისი თავმჯდომარე, ქალბატონი მარიკა გერსამია, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და უფრო მეც მისგან გავიგებთ. მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით პირველ რიგში. გილოცავთ ჟურნალისტების სოლიდარობის საერთაშორისო დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით თქვენი ტელევიზიისთვის სოლიდარობა და მინდა მადლობა გადაუხადო პირადად ნინო არაზაშვილს, რომელიც და მის გადაცემას და მის გუნდს, რომელიც მუდმივად აი ესე ყოველდღიურ რეჟიმში მზად არის, რომ აი ეს მხარდამჭერი გარემო შექმნას ჟურნალისტებისთვისაც და იმ ადამიანებისთვისაც, რომლის ხმა შეიძლება ნაკლებად ისმის, მაგრამ ნამდვილად ჭირდებოდეთ ჟურნალისტების მხარდაჭერა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმითი, რომ პირველად ტარდება მედიის სოლიდარობის ფორუმი საქართველოში. ეს დღე აღინიშნება 1958 წლიდან, მაგრამ დღეს ჩვენ პირველად მასპინძლობთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის როგორც ქვეყნის შიგნით მედიისადმი სოლიდარობა, ასევე ქვეყნის გარეთ, ამიტომ ამ მიმართულებითაც მუშაობთ. ჩვენ თანამშრომლობთ Media Freedom Coalition-თან და გვაქვს შესაძლებლობა, რომ მათ იმ ადამიანებთან ერთად და მედიის წარმომადგენლებთან ერთად, რომლებიც დღეს აქ იქნებიან, ერთობლივი განცხადებით მივმართოთ და უკვე გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციები და მედია ორგანიზაციები მიეცეთ საშუალება, რომ უკვე საერთაშორისო კუთხით მხარდაჭერა გამოხატონ. საინტერესოა, დღეს ვინ მიიღებს ამ ფორუმში მონაწილეობას, ვის ექნება საშუალება, რომ დაესწროს შეხვედრას, რომელიც დღეს გაიმართება? ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში ნიდერლანდების სამეფოს და ელჩ კოლდამს, რომელიც დღეს ესწრება ჩვენს ღონისძიებას და ის გახსნის ჩვენს ფორუმს. და დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის. ეს ღონისძიება იმართება მედიახმის პროექტის ფარგლებში და ასევე ამ ღონისძიებას დაესწრებიან ჟურნალისტები, დაესწრებიან მედია მენეჯერები, საგანმანათლებლო სივრცის წარმომადგენლები და ასევე დაესწრებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, იმიტომ რომ სწორედ ეს თანამშრომლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მედია გაძლიერდეს და მხარდამჭერი გარემო გაძლიერდეს და ჩვენ ამ მიმართულებით რა თქმა უნდა ვმუშაობთ. ვიცი, რომ რამდენიმე საკითხი იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომელზეც დღეს უნდა ისაუბროთ და ამ საკითხებიდან თქვენ რომელს გამოარჩევთ, რომ გვითხრათ, რის შესახებ გაიმართება დღეს აქ დისკუსიები? ორი სესია გვექნება. ერთი სესია ეძღვნება გამოხატვის თავისუფლებას, მის მნიშვნელობას ადამიანის უფლებების კონტექსტში და
თვითცენზურასთან ბრძოლას და ზოგადად იმ მედია გარემოს, რა მედია გარემოშიც ჩვენ ჟურნალისტებს უწევთ მუშაობა ძალიან სტრესულ გარემოში. ჩვენ ვიცით, რომ ტევე პირველს აქვს პრობლემები კავკასიას, აჭარის ტელევიზიას, ფორმულას, თავარს, მისი ხელმძღვანელიც ვიცით, რომ ციხეშია. ძალიან ბევრი პრობლემები არსებობს, დევნა მიმდინარეობს ჟურნალისტების, ამიტომ ამ კუთხით ჩვენ ვიმსჯელებთ და ასევე ვისაუბრებთ სოლიდარობის ჟურნალისტიკაზე, რომელიც გულისხმობს უკვე ჟურნალისტების მხრიდან მოწყვეტილი ჯგუფების მხარდაჭერას, მათ თანადგომას და როგორ შეიძლება, რომ ჩვენ გავაგებინოთ, აი მივაწვდინოთ მათი ხმა საზოგადოებას. და ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ ჟურნალისტების ხმა ისმოდეს დემოკრატიისთვის, ეს არის აუცილებელი, და მედიახმა საქართველოდან, როგორც ქვია ჩვენს ფორუმს, ჩვენ გვინდა, რომ ისმოდეს საქართველოშიც და საქართველოს გარეთაც. ძალიან საინტერესოა ალბათ იმ დაძაბული პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც დღეს საქართველოში ალბათ კიდევ უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანია ჟურნალისტების უფლებების დაცვა. ამაზე თუ გაამახვილებთ ყურადღებას? აუცილებლად ამაზე ჩვენ გვექნება საუბარი პანელის მონაწილეებთან და ასევე თქვენ ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ პოლარიზებულ პოლიტიკურ გარემოში, როდესაც მედიაც პოლარიზებულია, ჩვენ უფრო მეტი ვისაუბროთ იმაზე, რა გვაერთიანებს ჟურნალისტებს, რა გვაერთიანებს პროფესიული კუთხით, რა გვაერთიანებს, და აი ეს გადაკვეთის მომენტები ჩვენ მოვძებნოთ და ეს გავაძლიეროთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ გარემოს ძალიან ჭირდება. აუცილებლად უნდა კითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ მედიის კვლევის ცენტრი ხშირად იკვლევს სწორედ ასეთ საკითხებს და თუ გაქვთ სამომავლოდ გეგმაში, რომ ამ მხრივ გააგრძელოთ მუშაობა და ყოველწლიურად აღნიშნოთ ხოლმე ეს დღე. რა თქმა უნდა, მედიის სოლიდარობის ფორუმის აღნიშვნას ჩვენ გეგმავთ, რომ იყოს ყოველწლიურად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, და ასევე 2022 წლის მედია გარემოს კვლევასაც ბუნებრივია ჩვენი ორგანიზაცია ამზადებს და ამასაც ჩვენ რეკომენდაციებს აუცილებლად შევთავაზებთ მედია სექტორსაც და საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი მაია ტორაძე, რომელიც უფრო მეც მოგვიყვება უშუალოდ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საგანმანათლებლო სივრცეში დაინერგოს სოლიდარული ჟურნალისტიკის სწავლება. მოგესალმებით ქალბატონო მაია, პირველ რიგში. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ფორუმი, რომელიც დღეს სტარდება, ითვალისწინებს სოლიდარობის ჟურნალისტიკის მხარდაჭერას, როგორც უკვე ითქვა, და ჩვენი ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, შედეგი ამ პროექტისა, პროექტ მედიახმისა, გახლავთ სწორედ ის, რომ სოლიდარობის ჟურნალისტიკის მხარდაჭერა გავაძლიეროთ მომავალ ახალგაზრდა ჟურნალისტებში. აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევეცადეთ, რომ მსოფლიოში არსებულ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში მოგვეძიებინა, იყო თუ არა მსგავსი ტიპის საგანი სასწავლო პროგრამაში შეტანილი, და ვნახეთ, რომ ევროპის და ამერიკის ძალიან ბევრ უნივერსიტეტში ისწავლება სწორედ სოლიდარობის ჟურნალისტიკა. სხვადასხვა სახელით არის მედია და საზოგადოება, არის ადამიანის უფლებები და საზოგადოება, ასეთი სახელით. და ჩვენ შევეცადეთ, რომ დავკავშირებოდით უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს და კონკრეტულად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, რომელსაც მე წარმოვადგენ, და შევეცადეთ, რომ შეგვედგინა სასწავლო სილაბუსი სწორედ სოლიდარობის ჟურნალისტიკაზე. რა შეიძლება ამან მოიტანოს? ამან შეიძლება მოგვიტანოს ის, რომ სწორად მიეწოდოს პრობლემა გადაწყვეტილების მიმღებ პირებს. ამან შეიძლება მოიტანოს ის, რომ აი იმ ადამიანების ხმა, რომელსაც კონკრეტულად პრობლემა აქვს, და ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფი. სწორედ ამის შესახებ მინდა და მეკითხა, ჩვენ როგორც ვისით დღეს ფორუმზე მოვლენ ადამიანები, ჟურნალისტები, იგივე სამოქალაქო პირები, ქალბატონმა მარიკამ ახსენა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ უფრო დიდი დოზით იყვნენ სამოქალაქო პირები ჩართული მსგავს ფორუმებში, დაესწრონ შეხვედრებს, რათა ცნობიერება უფრო ამაღლდეს საზოგადოებაში სოლიდარული ჟურნალისტიკის მიმართ. და თქვენ როგორც კვლევის მონაწილე, როგორ ვთვლით, რამდენად მაღალია ზოგადად ამ საკითხის მიმართ ცნობიერება დღეს საქართველოში? უნდა გითხრათ, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავდივართ რეგიონებში და ვეცნობით ადგილზე ჟურნალისტების მუშაობის სამუშაო პირობებსაც, ხვდებით მათ, მართავთ დისკუსიებს სოლიდარობის საკითხებთან დაკავშირებით, და ყველა რეგიონში სხვადასხვა არის აი ეს პრობლემა, სწორედ საზოგადოების მხრიდან ჟურნალისტების მხარდაჭერის ნაკლებობისა. და აი ხა ვცდილობთ ჩვენ, რომ აი ასეთი ტიპის დისკუსიებით და ფორუმებით, ასე რა თქმა უნდა, გავზარდოთ ცნობიერება, ავამაღლოთ უფრო სწორად ცნობიერება, და არა მარტო ურთიერთ სოლიდარობის, არამედ აი წეღან რაც ვახსენე, მოწყვლადი ჯგუფების
პრობლემების სწორად გაშუქების, იქნება ეს ფემიციდის გაშუქება, იქნება თქვათ ოჯახური ძალადობის, იქნება ქვიართემის გაშუქება და ასე შემდეგ, მე მინდა რომ ეს საკითხები გახდეს ძალიან ახლო და მართლაც სოლიდარულები ვიყოთ. თქვენ იქნებით დღეს ერთ-ერთი სპიკერი და საინტერესოა რა თემაზე ისაუბრებთ. კონკრეტული кейსები თუ იქნება განხილული, თქვენ ახსენეთ ლგბტ თემი, იგივე ფემიციდის თემა, რომელ თემაზე იქნება დღეს აქცენტირებული თქვენი გამოსვლა? მე ვფიქრობ, მაინც საგანმანათლებლო საკითხები იქნება ჩემი ძირითადი, ასე ვთქვათ, სასაუბრო ფოკუსი და ასევე ზოგადად სოლიდარობის ჟურნალისტიკაზე რამდენიმე кейსი გვექნება, ოღონდ საერთაშორისო აღიარებული, ასე ვთქვათ, кейსები, როცა სოლიდარობის ჟურნალისტიკამ, ანუ სოლიდარულმა რეპორტაჟებმა მოახდინა გავლენა გადაწყვეტილების მიღებ პირებზე. საქართველოში რამდენად გვხვდება მსგავსი მაგალითები თუ ქონია? იცით რა, არის საკითხები, რომელზეც არის ასეთი მიდგომა, სოლიდარული მიდგომა, ზოგიერთ საკითხი გვაქვს ასეთი, მაგრამ ძირითადად არ არის. არც მოწყვლადი ჯგუფებიც იმ შემთხვევაში არიან ახალი ამბების ფოკუსში, როდესაც რაიმე სენსაციური ხდება და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ იმისთვის, რომ ამ ადამიანების ხმა მედიიდან ისმოდეს უფრო აქტიურად. ამიტომ მარტო ის არ არის სოლიდარობის ჟურნალისტიკა და ზოგადად ჟურნალისტიკა, ვკითხოთ რას გრძნობენ და რას განიცდიან. მათ მარტო ამის გამოხატვა კი არ შეუძლიათ, მათ აქვს ჩამოყალიბებული აზრი, როგორ მოუარონ ამ პრობლემას და ესეც უნდა ვკითხოთ. რა თქმა უნდა, დღევანდელი საუბრის თემა მარტო ეს არ იქნება, მაგრამ შევეცდებით, რომ შეკრებილ საზოგადოებას ვაჩვენოთ კონკრეტულად აი ამ პროექტმა რა შედეგებზე გაგვიყვანა და ამ პროექტის ფარგლებში როგორ გახდა მეტად სოლიდარული ის აუდიტორია, ვისაც შეხება ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, მედიახმა საქართველოდან სწორედ ასექვია იმ პროექტს, რომლის ფარგლებში ჟურნალისტების სოლიდარობის ფორუმი გაიმართა. როგორც გითხარით, ეს დღე საქართველოში პირველად აღინიშნა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველწლიურად აღინიშნება და მედია გარემო, რომელშიც დღეს მედიასივრცის წარმომადგენლები მუშაობენ, მეტად უსაფრთხო და თავისუფალი გახდება პირველ რიგში მედიასივრცის წარმომადგენლებისთვის, ჟურნალისტებისთვის, ოპერატორებისთვის, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში ცდილობენ, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. მედიის სოლიდარობის ფორუმიდან გვერთვებოდა, სადაც ახლა ჩვენ გადაცემას მოურჩებით თუ არა, მეც უნდა შევუერთდე, მონაწილე ვარ. მადლობას გიხდით.